Руставис театрши комедис мецхре театралури фестивали гаихсна. Фестивалис пирвели дге Николас Сулукидзис проектс картули театрис амбави ану да картули театрис историяс даэтмо. Дге сафестивало сцена Барджанишвилис театрис дас умаспинзлебс фестивали 17 дгис ганмавлобаши гагрძელდება და მასში 12 სხვადასხვა დასი მიიღებს მონაწილეობას. Მნიშვნელოვანია, რომ ქალაქში იყოს აქტიური კულტურული ცხოვრება, რომ თითოეულმა რუსთაველმა შეძლოს თეატრში ძალიან საინტერესო სპექტაკლების ნახვა. Მე მახარებს ის ფაქტი, რომ ზუსტად მერის ხელშეწყობით გრძელდება ტრადიცია კულტურული ღონისძიებების და განსაკუთრებით დატვირთულია წელს ჩვენი თეატრი. ემოციისგან არ დაცლილი, იმიტომ რომ ძალიან რთულია გამოხვიდა ესეც საპასუხისგებლო სცენას, ესეთი აუდიტორიის წინაშე, სადაც მართლა ქართული თეატრი театрис ай окрос хана იწერებოდა და მინდა დიდი მადლობა უთხრა ქალაქ რუსთანს სიყვარულისთვის და იმ საოცარი სიტყვისთვის რომლითაც ბრუნდები უკვე. ფესტივალი გაგრძელდება 10 ნოემბრიდან 27 ნოემბრის ჩათვლით, იქნება ყოველდღიურად სპექტაკლები, ასევე ვორქშოპი და ასევე კონკურსი დამწყები რეჟისორებისთვის. გამარჯვებული რეჟისორი დადგამს ჩვენ თეატრში, რუსთავის თეატრში სპექტაკლს.